ადამიანებს ქრისტიანული ცხოვრების დეფიციტი როგორ აქვს, ეს არის სერიოზული პრობლემა ორიენტირის. Და შესაბამისად ჩემი სიმართლე მგონია ორიენტირი და ამიტომ მაგ მოცებული მცხება ყოველთვის უნდა აპატიო, თუ შენ ქრისტიანობა გსურს. Მაგრამ ეს შეუძლებელი ხდება. ადამიანი სხვას კითხავს კი, მაგრამ რა რწმენაა ისეთი, რომლის შესრულება არის შეუძლებელი. Და ამიტომაც აი დღევანდელი 60 ქულო, რომელიც პირველი კორინთელთა მიმართ ეპისტოლეა, მე-12 თავი რაც ავიკითხეთ, გვაძლევს გასაღებს აი ამ პრობლემის მოგვარების. დიახაც, ადამიანური რესურსით ეს არის შეუძლებელი, იმიტომ რომ ადამიანთა ერთობა, რატო გაპატიებ მე შენ? რატო უნდა გაპატი, რატომ აქ ეს ვალდებულება? იმიტომ რომ ჩვენ ერთი შვილები, ერთი მამის შვილები ვართ, ადამის შვილები ვართ. უფრო მეტი, ქრისტიანები ჩვენი ნამდვილი მამის ქრისტეს შვილები ვართ. მისგან მოვდივართ, მისი მოდგმა ვართ. ამიტომ ვალდებულებაა ეს, მაგრამ ეს მორალური ვალდებულებაც, მაგრამ ეს მორალური ვალდებულება არ არის საკმარისი. და აი აქ მეხმარება წმინდა წერილი და მეუბნება, რომ ჩვენს ერთობას არა მხოლოდ მორალური საფუძველი აქვს, არამედ როგორც ხშირად მითქვავს, ონტოლოგიური საფუძველი. ეს ნიშნავს არსობრივ საფუძველს. ადამიანი არის ასეთი. ადამიანი არის ისეთი, რომ მისი მეორე ადამიანთან ერთობას აქვს არსობრივი საფუძველი. ადამიანი ესეთია, ერთი ძირიდან ამოსულები ვართ, ადამის ძირიდან, და შემდეგ გადაგვრგეს, აი რომ დამყნობა რო ხდება, აქედან მოკვეთავ და სხვა ძირზე რო დაამყნობ, ხო? აი გადარგული სხვა ძირზე, გადაგვრგეს სხვა ძირზე, გადაგვრგეს აღარ არა მექანიკურად, ჩვენ გვკითხეს, გინდა რომ გადაგრგო აქედან იქეთ, გინდა რომ განიკურნო, გახსოვთ 38 წლის დავრდომილს რო ეკითხება, ამ ბრმას რო ეკითხება, გინდა რომ რა გინდა რომ ან უფალმა არის ის რა უნდა კაცო, ბრმა არის დაბადებიდან მეტი რაღა უნდა ჭირდეს, ხო? ან 38 წელი რო დავრდომილია და ვერ დადის, უნდა განკურნება აბა არ უნდა? მაგრამ უფალი რატო ეკითხება? იმით და ჩვენ ვართ ეს დავრდომილები, ჩვენ ვართ ეს უსინათლოები, რატო გვეკითხება? იმიტომ რომ ჩვენი ნება გამოვლინდეს. ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა? და თუ ამბობთ რომ გვინდა, მე აიღეს და გადაგვრგეს სხვა ძირზე, და ეს სხვა ძირი არის ქრისტე, ახალი ადამი. ამიტომ და არა მარტო მე გადამრგეს, შენს გადარგეს, ჩვენ ყველანი ერთ ძირზე ვართ დამაგრებულები. ერთ ძირზე დამყნობილნი, ერთი ძირიდან ვიკვებებით, ეს არის იესო ქრისტე. ამიტომ ჩვენს ერთობას, ხო, აი სუბტა ქრისტიანული თვალსაზრისით, ხო, ჩვენი დოქტრინალურად, ჩვენი სარწმუნოება რასაც გვეუბნება, ჩვენს ერთობას აქვს არსობრივი საფუძველი. ამიტომ ჩვენ რო არ შეგვიძლია სუბტა მორალურად და ფსიქოლოგიურად ერთმანეთთან მართლა დაძმებივით ვიყოთ და ვერ ვახერხებთ ამას, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თავს ძალას არ ვიყენებთ, რომელიც ძალა ჩვენში, და ეს ძალა არის ჩვენში იესო ქრისტე.